Hello my friends, მოკლედ ეხლა უკვე ესე მოგესალმებით ხოლმე მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. და ნუ როგორც იცით უკვე ამერიკაში ვარ რა, გუში ჩამოვედი. და ნუ მოკლედ ვართ ამერიკაში, როგორც გითხარი, ცოტა ჯერ კიდე დაღლა შემომრჩა გზიდან. ოვაზე ხართ, ძალიან დიდი ხანი მოუნდით გზას, სადღაც დაახლოებით 13 საათი ვიფრინეთ. და მოკლედ ვარ ნიუ-ჯერსში, შტატი ნიუ-ჯერსი, ხო? ქალაქს აქვს Eaton Town. Da. Moglet, shemoktavazebt khom ekha vlogebs Amerikidan. Ase rom tken tan var ra, ekh Omari tsavida daktova da hoaze khat. Chemis utkva shentvis qolaferiao da ragatseebi da ar daktovet arsat megobrebo var YouTube-shi tken tan eta tkens gverdit. Sad tsaval ekha, sad daktovet. Me vart ekha gamovedit, me da chemi meugle, Theo. Kamochino. Ai Theo. Nu sotan გამოვაჩერ ხოლმე რა პერიოდულად, ხოაზე ხარ რაღაცა. დავაწყებინე ვლოგერობას. და ახლა ჩვენ მივდივართ სავაჭრო ცენტრში, აი ჩვენი სახლის გვერდზე მდებარეობს, აი არ ვიცი ხედავთ თუ არა, როგორი მოლი? დიდი მოლი. როგორი? მანმოუთ მოლი. მან მივდივართ რა. და მოგეთა ესეთი ქუჩებია ეგ. წყნარი ძალიან. კერძობინებია, როგორც ეძახია, კერძობინე. ხო მგონი? კი. და ნუ მოკლედ ძალიან კაი გარემოა, ძალიან კაი სიტუაციაა. თქვენ თუ ასმერე შეაფასეთ კომენტარებში, დაწერეთ. ასევე მეგობრებო, მომავალში ვაპირებ, ანუ გუშინ გამიჩნდა ეს იდეა. გუში ვიყავი შესული უბრალო მარკეტში, მაღაზიაში და წავაწყდი ძალიან ბევრ განსხვავებულ პროდუქციას. მაგალითად, Monster Energy-ის 1000-ნაირი, ასე ვთქვათ, ნაირსახეობა ამ სასმელის. Red Bull-ის 1000-ნაირი სახეობა და ისეთი რაღაცეებია, კიდევ საერთოდ არც მსმენია მათ შესახებ და ვაპირებ ესეთ რაღაცას რა, ანუ შევიძინო ხოლმე რამოდენიმე სახეობა ამ სასმელების, საკვების, fast food-ების, ეგეთი რაღაცეების და მიმოხილვა გავაკეთო ხოლმე და დეგუსტაცია რა. და დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამის შესახებ. ოვაზე ხარ? გადასვა შეგვიძლია? თუ არ გაგვიტანო ოტო. ბიჭო, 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 ვარ გვეთ. Паспорти хогак та турамия пре ари манац. Ау ра кария, имена причоскас мирес магис. Дабазан. Она могет мეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონებათ მსგავსი ტიპის ვიდეო, ანუ აი ამ საკვების და სასმელის მიმოხილვა დეგუსტაცია, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან მაინტერესებს ხოლმე მსგავსი ვიდეოების ყურება, ანუ რუს იუთუბერებს უყურებ ხოლმე. ნანოვი, მე მგონია თქვენ თვითონ ძალიან საინტერესო უნდა იყოს, ანუ ამერიკაში ხალხი რას სვავს, რას რითი იყובება და ასე შემდეგ. კარგით, მოკლედ მეგობრებო, ეხლა პატარა ჭრა იქნება, შევალთ უკვე ჩვენს სავაჭრო ცენტრში, მოლში და უკვე მოლიდან დაგიბრუნდებით. მოკლედ შემოვედით აი ესე დიდ მოლში. ეს ნაცვის ხერა პუნქტია, ჯერ ახალი წელი აქვს უკვე. სტიმულია რა, ჩაოლობრივი არაფერი განსაკუთრებული როგორ ჩვენთან. ოვაზე ხარ? თილიში ვარ თილი. იქაც არა ასე. საკმაოდ სასიამოვნო გარემოა, მაგრამ მეგობრებო, ვერ ვიტყვი რაღაცა განსაკუთრებული ხდება. ხო, ნუ ამაზე დიდებიც არის რა თქმა უნდა, მაგრამ ახლოს მაკლას მეგობრებო, ასეთი სპორტული მაღაზიები 1000-ნაირი потом процессами там сосмели дерни эскейсები ჩოლიბრა ფერონი ასკუ დიალოგი დიასკუ ოღონდ ხა ინჟინერი რა ალდო ეს ალდო კეცეს ფიშს ნუ ჩე ვეჩვევი რა ინ კალვი კლეინიც არის იქით. Опа, ეს GameStop-ი რა არის? ო. აა, დისკები და რა, მე გადა. ნუ აქ ჩვენი სამყარო. ჩვენი სამყარო. იმენა ჩვენ არა ხო? აქ შევამდები. Yeah. უბრალოდ ესე მაღაზიებში შეიძლება თუ არა გადაღება, მეგობრებო, არ ვიცი. ხოზე. და ეს სახალხო განწყობა რატო არის? მაინც რო ხდები რა, აი უკან კიდევ ერთი სახალხო დიჟენია. ორი? ო. ორი. ფაის ბეისბოლი.
ერთი ფეხბურთის ამიტომ. ეს არის ამერიკული ფეხბურთის, ეს არის ბეისბოლის, ის ამერიკული ფეხბურთის, ესეც. Ну, აქ არიცია, არა ეს მენა ჩვენი ფუტბოლი არიცია. მაგრამ ზუსტად ამისთვის ვართ აქ რა. გავაცნოთ ყველაფერს, ბიჭო, ქართული რაღაცა ტექნიკა, რაღაცა დვიჟენია. აქეთ უკვე ფანებისთვის არის რაღაც მაღაზიები. ადგილობრივი რა ხო, ეს ბეისბოლის და კალათბურთის ერთ კლუბების წინდები. ხო. რა მეისის? მეის მეისტა. აუ, ელემენტი გიჭდება თემა. სამცხეროს მეგობრებო, დამტენი დამჩა თბილისში, ვერ წამოვიდი აპარატის დამტენი და შევეცდები ხა პატარ-პატარა ფრაგმენტებად გაჩვენოთ, მეტნაკლებად. პირველი დღე არის, პირველი ვლოგი იქნება ამერიკიდან და უკვე შემდეგ შევიძენ დამტენს და რა თქმა უნდა ხა დიდი ვლოგები წამოვა. ისე რომ თუ გეყოფა საჭმელების სიტუაცია. ხო, შევინახავ ახლა. და დამტენ ბონუსი ჩვენ რა თქმა უნდა. ფასტფუდის ქვეყანა, ის რა იყოს სიცხეს. Has ist das Ziel. Was das Ziel? Damdeni ist das Ziel. Radzmi Dr. Petri chemi qualaze saqvareli. Sasmelia. Ona moklet tsria. Tbilisi vezebdi khome smartshi shemokhonat khome twartsdi da ime vezebdi khome magaziya gobiedi da ias satitao. Ese vezebdo qidobdi khome. Rat nebisemadze sasavo shekhvide. Qolapeli. Здравствуй. А? Пресса. Дари? Пресса, да? Пресса. Не надо давать. Окей, пошла. Что у нас? А, агора, рито. Азы харто. Сач. Могет мეგობრებო, ეხა გადავალთ. საკვების სექციაში და იქიდან დაგებრუნდები. თუ არის, რა თქმა უნდა, თუ არ ох, я хочу полапери сахалцло движениеები აი ქუკან. ვედავთ. ооо. ზარიან. მიდეს. აი, აქ იდა. აი, მეგობრებო. თავი ამიცო, შენ ისე გაფრინა. ექსკურსია ბოდა წელზე გიგებს. ა. ბურგერ კინგი მე ხა ის ვიცი. და ბურგერ კინგი მიდი. ესე. ა. ფრეშ შეგდებით რაღაცები, ხო? განსაკუთრებულია აქეთ. ჩიფს გიგო. რა შეიძლება დახვო? შაურმა და? შაურმა. არა, მეთქი გავიდა და. ჩემი საყვარელი სექცია. ო, რა არის? აა. რა ვიცი, ჩასწორა მეგობრებო. ჩიფს. ეს სუფთავე ჩიჩი. ნუ აქეთ პიცა. რაც გინდა, რაც გინდა. თანაც კიდე პატარა მომი, პატარა მომათი გინდა. ეს პაკეტი ატომღაც შესონებაზე არიან ალბათ. ჯერი ტერიტერი აა შენ ფოტი ნამზადები ფოტი დაგეთ ბიჭო დაგეთ ბიჭო ისო აჰა ნუ как сети გაკეთებულია აი როგორიც არის ჯანსაღდება როგორც მოყოლი ზანაგარი მე რა თქმა უნდა მეგობრებო, აი ამ ყველაფერს მე გავსინჯავთ, დავაგემოვნებთ. შენ ეხლა ჩამოვედით თო, ყველაფერი წინა. ძალიან საინტერესო ბლოგები გელოდება წინა მეგობრებო. Ну ეს ვერაიზონია, როგორც ჩვენთან არის მაქტი, ჯეოსელი. მოგეთ. ის არის ვაქსელი რა. ასე რომ ვთქვა. კავშირ გამმოვობის. აი შორიდან ესე გამოიყურება ეს კლუბის სექცია. ეს ინტერესია, რომ შეიძლება გასწრეთ. ული საკვედი. მაგაც რაღაც კიდე ეგეთი. აა, აქეთ უკვე ناقინებია. აქეთ უკვე ناقინები იყო. მოგეთ, кайია რა. ასწორებს.
საკვები ისენი აქეთ არის მათოთეო? აქეთ ხარ ეს? კი. მათო ეს არის. ესე გები. აქეთ უკვე ნუ ტანსაცმელი. 1000 ბრენდი, აი 1000. იმდენია რო აი არ ვიცი. ნახევარზე მეტი არც მსმენი რა. აი ამ ბრენდების შესახებ. ნუ ორჩას მანქანა თამაშდება თუ უჩიდი. რა უჭო 60000-ისას მანქანა? სამო ციოტოსი თამაშდება და პლუს ეს მანქანა. უკერია. მომეწლიან. არია. ოპეს, გადავეჩვი ბჭო ბოგების გადახდა. ამდენი ხანი არ გადამივია ეგეთო. სულ ჩელენჯი ჩელენჯი, ჩელენჯებიც იქნება. რა თქმა უნდა, მექსიკელებს დავცხებთ ხოლმე. რაღაც ფუტბოლისტები არიან, ზამ უფრო მეტი წილი მექსიკელები თურნე აქვს. და ჩაუტაროთ რა. მატჩებიც იქნება საფეხბურთო, ჩელენჯებიც. იქ მე მასვენაცვალე Space Wolves-საც ნახავთ, რა თქმა უნდა, აუცილებლად ლაშას. ო, ბაცა. ეგეთი საინტერესო ნაციებია, სუვენირები. ეს რა დრაკონი? ფორტნაიტი დრაკონი გაიჩიტა. მე ჩვენი პეგას. ხომ მოაჭრეს პეგას. მე ხა ჩვენი პეგასი არა, მაგრამ მიოზგავს რა თქმა უნდა. ასები არ ზარია. ხო, ხალხსა საინტერესოა, რა გიხსნით გიორგი მეკითხება. არ ვიცი კი რა არის. სამსახურის ყველა ის. ნუ. კაპიტანი. მეგობრებო, აი ვაკანსია. მომწერეთ, გაგიჩარეთ ჩიტანაც. ესე იგი, დაგვრთეს ნება გადაღების და ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ჩვენთვის 64-ის. გეიმინგში ვინც არა? მოკლედ დავიწყოთ. Ну ეს არის პატარა მაღაზია ერთ-ერთი როგორც ხედავთ. ყველაფერი რაც გინდა, ნებისმიერი თამაში. ო PlayStation-ი, ეს ჩვენი PlayStation-ია, მაგრამ ყველაზე პირველი რაც გამოვიდა. აი ნახეთ, ყველანაირი Copa, Spidey. ჩვენი ნუ ეს Call of Duty, ახალი Call of Duty. აკეთ, ჩადუნატების დუჟენია ვისაც გინდათ. არა, ეს არის full game, ანუ აქედან არის კოდები. აქედან შეგვიძლია ავიღოთ უბრალოდ უკან ელექტრონული ვერსია არის ეს თამაშების. როგორც ხედავთ, ყველა აი კაი ჩადუნატა. ნიკოლოს ვენაცო, ნახე რა მომაძრე. FIFA points. ყველა ფერია. მისმერი თამაში, მისმერი. ემის არა უკეთ. ხო, ხო. იკაჩი. აკეთ PlayStation-ის გითხარდები, ანუ მოხდებით რაც აკითხარდი, მაგრამ ესეთი ყველაფერი, ყველაფერი როგორც გითხარით, გამოდის თუ არა მეგობრებო თამაში. ეგრევე იჩიტება ეს თამაშები მაღაზიებში. ეგრევე, აი ეგრევე. ჩვენი დეტროიტი ყველა თამაში გადაღებულია, მაგრამ მეგობრებო, ჩვენ და ყველა თამაში არის დახურული. ფორტი. PUBG. PUBG-ის ტაფა. აი ეს არის, აი რაც რამდენჯერ გვიშველა ამ ტაფამ, რაღაც მომწესო. მაგრამ აი ღირს $30 ის. თუ მოკლედ ფასები არის. ესე დავიმაგრებ ხო? კი, კი. ნახეთ, წინ ამდენაირი გეიმპადია. ბისმიერი. ფერის და რა ვიცი. ნუ ეს ახლა არის ბრენდირებული ოფიციალური PS4-ის გეიმპადები, ასევე არის custom გეიმპადებს რო ეძახიან. ანუ ხოხტებით იქ ზვაკები რო ეცხლება და ასე შემდეგ იქით რაღაცეები. Ну ეს PS4-ისთვის არის კამერა. Николос Жостримас ხომ კანალის საშუალებით სტრიმავს, აი რასაც გეუბნებით. Custom ისენი აქვს. გეიმპადები ძალიან მაგარი რაღაცაა. თვითონ ფასიც კი მიგვანიშნებს ამაზე, რომ ძალიან სერიოზული რაღაცაა, შეხედეთ რა ღირს. თეო ეს რაღაც ხოტყუები, თო აქეთ $200 აწერია, ჰოპ უცებ გამოწევახეთ 169. აა ფასი დაკლებულია. ძალიან მაგარი გეიმპადები მოიგეთ, Steam Series-ის კურსასმენები. ძალიან მაგარი HyperX. ეს იყო და ეს თამაშია ის. სხვადასხვა აქციებია კოლექციაში. ეს ეხა ძალიან ძნელთვის არის და მოყოლულებისთვის. ეს ანიმეს მოყოლულებს, ესეთი ჭიქა. რა ძალიან მაგარია. აკეთე PlayStation 3-ის დისკები.
მე აქეთ ასევე კიდევ gift card-ები როგორც Place და 1000 ამიგი PlayStation-ის, Microsoft-ის, Nike-ის. სიმართლე გითხრათ, ბევრი რამე არ ვიცი PlayStation-ის და რა Burger King-ის, აქეთ Subway-ის, ვიცი. აქეთ თუ არის Nintendo და Nintendo Switch-ის. და მაგის ხო, Nintendo Switch-ის gamepad-ები მეგობრებო. აქეთ მაგოა. თამაშები რა თქმა უნდა Nintendo Switch-ის. თუ ჩემი აზრით ძალიან უაზრო კონსოლია Nintendo. აქეთ თუ კი არის Xbox-ის სექცია. აქეთ. ეს არის ახალი Xbox X One X-ი, რომელიც $500. ნაბერად უფრო ძვირია ვიდრე PlayStation 4 Pro. და მე ყოველთვის გიჩვენებ რომ იყიდოთ PlayStation, იმიტომ რომ სასწაული ექსკლუზივი გია PlayStation-ზე. Xbox-ის თამაშები. ყველანაირი. Passes sa spontan khedo, chans karda, aket aksesuarebi svatasva satenebi. But basically this is going to be brand new factory reset. Play your games, put the memory card in. Ну вот мегоблеба, ой, мерти бесо патара магазияში. Essentially I got to erase this one to wipe your stuff off. Just for the და ჩე. თვითონ ხარ მაისური. და არის. არის. ო, აქეთ ეს ლეგენდების ალბომი. ლეგენდების მაისური. აჰა, ეს კონცერტია. ეს ეძახიან ლეგენდებს FIFA-ში. $30 ის თვითონ მაისური. Fortnite, სა დახა Fortnite-ის გარეშე, არასორი პანდა, პიარა და პანდა შუაში არა. ლამა. აი. ესენი გის $17, პატარა. ბავშვები თვითონ არის. Well, I mean, I got to connect to my internet here to reset it, so I'll see otherwise that was Overwatch-ის ცენტები. Yeah. Sorry, რა, ესეთი მაღაზია. ოპა, მოიტაკ. აი, Destiny-ის Destiny-ის ვინც თამაშობთ, მეგობრებო, ეს არის ჩურო დაფხვევა, სხვა ფაზა. და რა ფოს, ეს რომ Destiny-ს არის. ის $15 ის. აი, მაის უზე დაფიქრდი, შეიძლება დავითრო ჩელენჯებისთვის. მოკლედ. სულ ეს იყო, მეგობრებო, ეს პატარა ჩვენი gaming მაღაზიის მიმოხილვა, ცირე, ოპ. რა თქმა უნდა, Red Dead Redemption-ი, რომელიც გამოვა ძალიან მალე, ხო რა იყო, ბიჭო, მალე გამოვა რა გჭირში. მოგეთ მეგობრებო, მოვიარეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი სავაჭრო ცენტრი და მოვედით ჩვენ სახლში. თეო, დაშტოვი, მოყოლით. კარგი. და მოგეთ, ჩემი მეუღლეს გამოჩნდა ხოლმე პერიოდულად რა რაღაც მომენტებში. რა ვიცი მეგობრებო, დააკომენტარეთ, მოგეწონათ თუ არა. ჩვენი დღევანდელი ესეთი მცირე ვლოგი, ეს უფრო ვლოგი არა, ეს უფრო იყო რო ჩახვალ დარეკეო, აი ეგეთი ვიდეო იყო. ანუ ჩავედი, შეგატყობინეთ, რომ ვიყოფები ამერიკაში, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აუ აქ ჩამო. გავიმეორებ და გეტყვით, რომ მოკლედ გული ნუკწდებათ მეგობრებო, იმიტომ რომ როგორც ხედავდით YouTube-დან, ვიდეოებიდან და როგორც ვიყავი მე თქვენი მეგობარი, თქვენთან ერთად ასე რომ ვთქვათ, მასვენასვამი კაცი, ისევე დავრჩები თქვენთან ერთად YouTube-ზე, არსად არ მივდივარ. უბრალოდ ეხა უფრო იქნება მეტი ვლოგი, მეტი სპორტული ვიდეოები, ანუ ჩელენჯები. მიმოხილვები, რა თქმა უნდა, ეხა ცოტა ხანში შეუკეთავ კომპიუტერის ნაწილებს, PC-ის ნაწილებს, ავაწყო, რა თქმა უნდა, აწყობასაც გადავიღებ, აუცილებლად ამას არ გამოკატოვებინებთ, არ გამოგაპარებთ. და მოკლედ, დააკომენტარეთ, დაწერეთ თქვენი აზრი, ანუ იმასთან დაკავშირებით, გსურთ თუ არა ახალი კონტენტი შემოვიტანოთ ჩემს არხზე, ანუ საკვების, განსხვავებული საკვების და განსხვავებული სასმელების დაგემოვნება. აი ეგეთი ვიდეო რა ხო ხდებით, აი კამერის წინ ვიჯდები, იქ რამოდენიმე სახეობის სასმელი იქნება, საკვები და მიმოხილვა გავაკეთოთ ხოლმე ერთად. ასე რომ მეგობრებო, ამი დავამთავროთ ახლა. უღრმესი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და ნუ შემდეგში შევეცდები ცოტა დიდი ვლოგი გავაკეთო, იმიტომ რომ ახლა კამერა მიჯდება, აი ცოტა აღამაგ დარჩენილი. სპეციალურად შემოვიტოვე, რომ დაგემშვიდობოთ რა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შეგასე დამტენი დამჭა თბილისში. ასე რომ ხო ხდებით რა. ეპატიებ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. დავაკარგეთ.